1, 2 და 3, ყველაფერი მალე იქნება მზად. ნუ რავი, ნუ შემიშლის როგორ ხელს. ყველაფერს გავაკეთებ ჩემი მთავარია ხელი არავინ შემიშალოს. ახლა ამას ჩამოვკიდებთ. ეს ხელოვნების შედევრი მალე გახდება ჩვენი კედლის მშვენება. მოკლედ დავიწყეთ. მარია, გავმართვი ხალათი თუ შეიძლება. ბეცი, შენ თუ შეიძლება ლურსმები მომიტანე, რაც შეიძლება ბევრი. ძალიან კარგი, ყველაფერი იქნება ძალიან მალე კარგად. გავშლით ჩვენს ამ კიბეს, მაგრამ ვიღაცამ უნდა დამიჭიროს ეს კიბე, ოღონდ ფეხებში არავინ არ გამომებლამდოთ. მირჩევნია წახვიდე დედოფლს უთხრა ორი ძლიერი ლურსმანი მომიტანოს. აქ ხელი შემშლელი მე უფრო არ მჭირდება. ტომ, უილ, მოდით ჩემთან, მაგრამ მოკლედ შემახსენეთ რომელი ხართ, რომელი? ტომი, ვილი. არის შენ კიდე ეს ერთნაირი შვილები რო არ გაგეჩინათ, ჩემთვის არ შეიძლებოდა. წადეთ ეხლა ერთმა მომიტანეთ ჩაქუჩი, მეორემ მომიტანეთ სახაზავი. არ ვძვრები ეხლა აქ როგორც მთასწველი. გადი კაცო, რას აკეთებ? რაში მჭირდება შენი დახმარება, ხელს ნუ შემიშლი თოლე. მოიცა მოვნიშნო ადგილი. მისტერ გოგლის თხოვეთ, მამამ დამაბარა თარაზო. გადი კაცო, იქით გადი, ჩამოდივარ მაცადე ერთ წუთი. მარე ჩამოცვი ერთი წუთი ხალათი ისევ. დამიჭირეთ ეს სანთელიც თორე ვერაფერს ვერ ხედავ და სად არიან ბავშვები, მომიტანონ გადაეცით დროზე ლურსმები. აი აქ მაქვს სახაზავი აქ არის, ჩაქუჩი აქ არის, აბა ტომი მარჯვნივ, უილი მარცხნივ, მე შუაში და მივხედოთ საქმეს, აბა ფრთხილად ავიღეთ მეგობრულად. ჩამოვკიდოთ, აბა გავასწოროთ რაც მთავარია. როგორც მუზეუმში, ისე ლამაზად და ნახეთ როგორ ამშვენებს ჩვენს კედელს. აუ, ეს რა ქენით, რა ქენით? ხო გითხარი, დაიჭერთ ხელის შემშლელია, მოკლედ. ფრთხილად ხელი არ გაიჭირათ, ფრთხილად ხელი არ გაიჭირათ. აი ესე უნდა აიღოთ შუშის ნამტვრევი. აუ, მოკლედ, კაცმა თქვენ რო რამე გთხოვოთ, უმჯობესია დახმარება კატას თხოვოთ. ხო გითხარით, მარტო მე მივხედავდი, სად არის ჩემი ცხვირსახოცი, სად არის ჩემი ცხვირსახოცი, ხალატში მედო, სად არის ხალათი? აა, ხალათი აქ არის? ხალათში არა მაქვს, შარვალში მაქვს. და შარვალი სადაა? შარვალი ხო მემაცვია. მოკლედ რა, თქვენ ხელში ხო ვამბობ. თქვენ ხელში კიდე კარგად ვარ. თავი რომ აბია ეგეც საქმეა. სად არის ჩემი ლურსმები? ლურსმანი სად წავიდა? მამა, შენ ხომ მის პირში გედო? პირში მედო? რას ამბობ, ჩავყლაპე? აბა თქვენ ხელში არც ის გამიკვირდება რომ ლურსმანი ჩამეყლაპა. სად არის ჩემი ჩაქუჩი? ჩაქუჩი სად წავიდა? რატო დამაყენეთ აქ ყანჩასავით? სად არის ჩაქუჩი მითხარით? რატო არავინ არ მეხმარებით? ამდენი ხალხი რისთვის ხართ აქ? დამტრიალებთ და დახმარების გარდა ყველაფერს აკეთებთ. აქ არის ხო? მოკლედ გავაგრძელოთ საქმეს, მივხედოთ ახლა ჩვენ. სად არის? სად გავაკეთე ეს მონიშნა? სად მოვნიშნე ვეღარ ვპოულობ. დამანებეთ თავი, მოკლედ თქვენ ხელს უფრო შეუშლით კაცს ვიდრე დაეხმარებით. მივხედო ისევ, მე თვითონ უნდა მივხედო ამ ყველაფერს. უყურეთ და ისწავლეთ სანამ გაქვთ საშუალება. 1 2 და ყველაფერი მზად იქნება. Не учитесь, пока я жив. Раз, два и готово.